ყველა მიზეზს გეტყვი, რომ რატო წავიყიდე. მაგრამ არ გეტყვი რა არის. უნდა გამოიცნოთ ან. ვაუ, რა მომივიდა. სულ ამბობდი რომ აი ძალიან მინდა და მე რომ ძალიან ბავშვურია, მე გინდა მართლა, ჰა? რანი რა არის? გაშვება ხელს რო არა, რანი მეც მომწონს. ესაც მომწონს, მაგრამ აი იმ დროს არ მინდოდა რაღაცნაირად ბავშვური გავდა. აბა გამოიცანი. არ მახსოვს, მე ძალიან ბევრი ბავშვი. ერთი რომელიმე სიტყვა, ერთი ანუ რანი გამახსენდა პირველი. კაი, არ არის, აბა ნახე რა არის. აა, ბავშვურია ეს მერე? ხო. არ არის ეს ბავშვური. შეიძლება გავშვა? აბა, აბა. იცი რა სახლში გამოშვა. იქეთ ოღონდ. ხელი გაწიერა. ე, რა მაგარია. აუ, რა მაგარია, ჩემი კაი, რა დიდია. მაგარი ეფექტია. ამით დავასრულებთ გადაღებას აუცილებლად. ეს არის რაღაცა, რაც უნდა გამოიყენო სახესთან. ხო. და არის ერთ-ერთი ცხოველი, მაგრამ ძალიან პატარა. შენ ძალიან გიყვარს და ვარდისფერში იმენა გიჯდები. დათვი, პანდა, მესამე, იფრინავს. დაფრინავს? ხო, დაფრინავს. ჩიტი. ხო და რა? რომელი? ათასნაირი ჩიტები არიან. თუ იყო გედი გედი მიყვარს ძალიან. არა. აბა. აა პეპელა. ჩიტი. ჩიტი არ არის, რაც არის რა? საყვარელია მე, რა საყვარელი ხარ. შენი ფერებია რა? ზუსტად. ოკეი. ძალიან საყვარელი ხარ. ნახე როგორ უფიქრია ჩემ ბიჭს. შენ ჩემს მახარებს. ახლა შემდეგი. შენ მაგას იყენებ, რადგან ძალიან გიყვარს შენი თავის მოვლა. სამი შანსი გაქვს. დასაბანია? არა. სუნამო ტანის სპრეი? დაარტყი. ტანის სპრეი. მესამეზე დაარტყი. იცი რაღაცეა შენ შევედი ბევრი დავინახე ერთმანეთი იმაში შენთვის. და აი ეს სუნია, რო იცოდე. ნაზი და კარგი სუნი აქვს. ზუსტად ამ მაღაზიაში ვიყავი მეც. ამაში რედტაგში? კი. კი, ეს არის. ეს იმენა ეს არის რაც გინდოდა? ვათვალიერებდი, ვნახულობდი მე. ვნახულობდი მეც. ამის ნაზი და კარგად იცი ჩემი მხარე. ეს ამაში ორი რაღაცაა, მაგრამ ჯერ პირველს გეტყვი, რადგან დაინახავ თორე. ეს ისეთი რაღაცაა, რაც ყოველ დღე იყენებ. და შენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანი. აი ამის გარეშე ზოგადად დღე არ მთავრდება შენი. პირიშაპი. არა. სახის მოვლა. არა. იგივე არ იქნება. ხელის დაბანა. არა. თან ძალიან კაი ხარისხისაა და ბევრი ის აქვს. იცნები. აუ, რა საყვარელი! უთხარი რა არის? ყოველ დღეს ხო. აუ, რა საყვარელია! მე ზოგადად ძალიან მიყვარს დღიურების წერა, 28 წლის კი ვხდები, მაგრამ მაინც მიყვარს და ისეთი საყვარელია, ეს მთელი ვარდისფერი მაქვს, ისეთი ქუმქულა ისეთი და ეს ჩემი ფეივორიტი. ამასთან ერთად კიდე რა უნდა იყოს? და ამას სახე როგორი აქვს? პონია. პონია გიპოვე. ოღონდ სხვა ადგილში. მართლა? ვარდისფერი, რა თქმა უნდა. გამიფუშა. ე, რა საყვარელია. თან შენ ხო ჩემგანს თხოვდი სულ პასტას აქ. ხო, რო გამეტყვა ჩემი. დავდე ვიდეოში, მერე ნახავთ. არა, მერე არა, ადრე უნდა ნახო და მერე ეს. ხო, აუ, ძალიან საყვარელია მე. აუ, ძალიან კარგი ეს. აქაც რო პონია მატოქა. ხო, ყველგან პონი იქნება. იმიტომ რომ აა ამას იყენებ, მე ვამბობ, რომ სილამაზე არ გჭირდება, მაგრამ შენ ამბობ, რომ ეს არის უფრო თავის მოვლა. მოვლა არა, არა. რო ამაყავდე შენ confidence სიტყვა. თავდაჯერებულობა. ხო, ამითი თავდაჯერებულობა და უფრო ქალი ხაზს გავს. კოსმეტიკა? ახლოს ახარ? ეხლა ერთი შანსი გაქვს უკვე. რა არის? სად იყენებ? მანიკური? ოღონდ შენ რა პიროვნება გაქვს ხარ? პედანტი. ხო და კიდე? ბრჭყვიალა. ბრჭყვიალა. ოი, ვიცი მოპატრაკე რა როგორი ფერებია ბე? მადლობა. ძალიან ძირს კობა, თეთრი მარგალიტი ფერია. რომ მორჩები წავისმა. ოღონდ არ მითხრა სუნი აქვს, იმიტომ რომ სუნი აქვს. არა უშავს. ო, ძალიან საყვარელი ხარ ბე. ეხლა მეგობრებო, ბოდიში გაყვებინეთ. ეს იმას ნიშნავს, რომ აი ნებისმიერი წვრილმანი გვაბედნიერებს ერთმანეთზე ზრუნვის და ფიქრის დროს. ამიტომ მთავარია, რომ ერთმანეთი გვიყვარდეს, ერთმანეთზე ვიფიქროთ და მცირედი ყურადღება და დეტალებიც კი საჭიროა იმისთვის. და საკმარისია იმისთვის, რომ ერთმანეთის სიყვარული დავწყდეს მთელი ცხოვრება. ეხლა შენ დაგავიწყდა? კაი. ეს რაღაცაში სულ მე ეს შენია ზოგადად სახლში და სულ მე ვიყენებ. სამარხელი. და არ მჭირდება. ამაში პონი ვერ დავინახე და ეხლა კი არა. მე იცი რა მომეწონა, გულები აქვს შიგნით და ტრიალებს. ხო, თან ის არის ხო ჭუჭას მისთვის ეს ძალიან კაია. წინა ჩამოსვლაში მოგეწონა და მე ვთქვი, აუ არ მინდა იყოსო. აქ? ხო. რაღაცაზე უნდა რაღაცა გჭირდება რომ ეს გამოიყენო. ოღონდ ალამაზებს იმას. არ მახსოვს მე. ბ-თ იწყება. ბ-თ იწყება და კ-ით მთავრდება. და რა არის? საყვარლობა. საყვარლობა. არ ვიცი. არ მახსოვს. ველა კი, როგორ გახსოვდა ჩემო ქუქულა? ესაც ჩემია? კი. მინდო. აა, ეს საჭმელია, ოი. ო, ძალიან მომეწონა, მე ძალიან დიდი მადლობა. მე ეხლა დიდი ხანი არა, ცოტა ხანია რაც დავიწყებ, მაგრამ მაგარად მისწორდება ამის გამოყენება. სულ მე შენ გეკითხები, გინდა, შენ მე მეკითხებ, გინდა? და ეს ის არის რაზე გითხარი, მაგრად უნდა შეხვიდე მაღაზიაში, აი უნდა ეძებო რომ იპოვო. ჩილიმი არა. ჯანსაღი, ანუ პირიქით ტვინისთვის ძალიან კარგია, თუ გამოიყენო. ხო ტვინი? დომინო. როგორ მე ამასთან იცი მოიყიდა კი. თამაშები მეც ვნახე. კაი. დომინო! ონლაინ თამაშობ ხოლმე და ეხლა აქ ვითამაშებ. დომინო გინდა? დომინო გინდა? მოგეწონა? კი. ეხლა შენ მე შაში და ტკბილ ადამიანს ბოლო გადარჩა. ტკბილ ადამიანს შენი ფავორიტი შოკოლადი. ვიცოდი რომ ამას აიღებდი. და რა თქმა უნდა ბულიკები, რაც შენ და მე ორივე მოვიღეთ. არ ყოველთვის მოგს მეგობრებო დღეს. და ზუსტად ეგ პირველ დღეს დავარღვევ და არა უშავს. ხო. და 14-ში ძალიან ლაითად დავარღვევ. კარგი. ესე იგი დავარღვევ. არა, ჯერ არა. ნუ პირველ რიგში. რა თქმა უნდა. ტკბილებს მოვცემ. არა, რამდენი ცალი აიღე? ექვსი, სხვადასხვანაირი. აა, მე ოთხი ერთნაირი. ოკეი. ორი. ორი, ორი. აა, ფილიპინო, ფილიპინო, ფილიპინო. სხვადასხვანაირებია, ეგ შენ როგორ გეწონა? ამას მეც არ დავდებ როგორც შენ დადე. ეგ იასნა იყო რომ ორივე ავიღებდი მაგას, გრძნობდი. ჩემი ვიყიდე. ანუ ბოქსად მინდოდა ეს. აქ მეც ვიყავი, მაგრამ იცი რას ვეძებდი? გუშინ რო გაჭამე. აა. თეთრიანი პავიდლო იარი. კაია. შენი ბავშვობის რო იყო? ხო. იყიდე. იცოდი? რა თქმა უნდა, მაგას ვეძებდი. და ეს. ნაბრატან, ეს კაი სნექები მოაქვს უკვე ჩაერთად. ამით მინდოდა რომ ბოქსი ამეწყო, იმიტომ რომ მეგონა 14-ში მოგცემდი და ესე მოგეცი რა, ბოქსის გარეშე. მე მთავარია ყურადღება. ამას ჩავდებ, იქ გაიცოდე ეს ესე. აა, მოკლედ ეხლა ისეთი რამე უნდა მოგცე. რასაც ყოველდღე იყენებ და ამის გარეშე არ შეგიძლია. ტრუსიკი! ეგეც. აქ არის? ანუ ეს არის მთავარი საჩუქარი შენი. ყოველდღე ვიყენებ. ხო, და ამის გარეშე არ შეგიძლია და სახლიდან არ გადიხარ. კიდე რაღაცა? მეც ბევრი რაღაცა. კიდე რაღაცა შეგიძლია ამაში დახარჯო ძალიან ბევრი. სუნამო. სუნამო. არ იცი ეს რამდენად მოგეწონება ოღონდ, მაგრამ რომ უსმენე ძალიან მომეწონა. ეს მომწონს. მართლა? კი, ჟაგუარი. ეს მართლა ძალიან მომწონს და ბევრჯერ მქონდა. ოღონდ ეს არის ჩემი თინეიჯერობის სურნელი? სურნელი და მაგას სულ ვიყენებდი ფეხბურთს რო დავდიოდი, რადგან ცივია და ვარჯიშის წინ ვიყენებდი და ვარჯიშის მერეც კი კაი სუნი ამდიოდა. ხო, იყო ცივი, ტკბილი და შენ ამბობ ნეიტრალური. აი, ეს კლასიკურია. რა, ხო, კლასიკური ძალიან მომეწონა. თან გამოვიყენებ. აუ არა, ძალიან კაია. ძერს კია ძალიან. ყველაფერი უვარდება თიკოს. მივეშვი. ეს საიდან იყიდე? რეფტაგიდან? არა. R&B-დან? არა, არ ვიცი რა ხო. დიდი მაღაზია როა? ლულუში. ლულუში იყიდე რა? სულ? ლულუში გვერდზე სტენდები არის სხვადასხვა ის. ხო. აბა, თუ ეგ ის არის. ყველგან სუნამო მაქვს, ტესტავდი მაგას. აა ხო, ეგ არის. ეს არის ცივად მიდის, ხო გითხარი? ხო, ანუ ცოტა ეგ სპორტული ის აქვს რა. ერთი სამი კრუგი დავარწყე სანამ კარგად არ გავაშვე მე. ო, მადლობა. ძალიან მომეწონა. თან მე ვარ სუნელების გიჟი. სუნელები. სუნელების არა. სუნამოს გიჟი ვარ მე. სახლში მოკვერდი 30 ცალი. კი. და მაინც ნერვიულობ, რომ რომელი უნდა გამოვიყენო ყოველდღე. ხო, ეხლა ისეთ რაღაცას გაძლევ, რაც ძალიან გიყვარს. ოღონდ ნუ მთლად ყოველდღე არ იყენებ, მაგრამ ბოლო პერიოდში აკრძალე. გინდა რომ ძალიან იშვიათად გამოიყენო ის. სიგარეტი? აა კიდე მითხარი? აი ძალიან გიყვარს, ვარჯიშის დროს იყენებ, ხშირად იყენებ, თუმცა ბოლო დროს რაღაცები წაიკითხე და გადაწყვიტე რომ ნაკლებად გამოგეყენებინა. ვეიპი? არა. აბა. ერთი კიდე შანსი მაქვს. სიგარეტი არა. მოსაწევი არ არის? არა, მოსაწევი არა, ჩასაცმელია. ჩასაცმელია? ხო. ყოველდღე ვიყენებ? თითქმის. შენს ინჟინერებს ორჯერ დარჩათ უკვე შენთან. ქუდი? აქ გამაგდე კითხვა. ცოტა აქეთ. Don't be afraid to start over again. თან კაი სიტყვა. ეს ფერი მომეწონა. ვიცი და ფერის გამო ავიღე, იმიტომ რომ ჯინსის აქედან დიდი პატარა ხარ, პატარა ხარ, პატარა ხარ. მე და პატარა ვარ გაშლილი იყო. ზუსტად აი ამ ფერს ვეძებდი, მინდოდა ძალიან მიყვარს ეს ფერი, დენიმი. სულ მაგას ვიყენებ თუ ვიდეოს ნახავთ და სურათებს. კი და თავიდან ავიღე მუქი ლურჯი, რაღაც ამ სტილში იყო და მაგითო გადავწყვიტე მუქი ლურჯის აღება, მაგრამ ესე რომ დავიჭირე, ზოგი იფუშებოდა. არა, არა, ეს კაია, მაგრამ მქონდა. გამიდიდე რა. ვერ ვადიდებ. Thank you. კი, მოდი და ო, მაგრამ ნუ ხომ მიხვდი რა. ზუსტად იმნაირად გადის, როგორც ეს. მადლობა. ძალიან კაია. და მე წარწერა მომეწონა. არ შეგეშინდეს თავიდან დაწყების. თავიდან რო დაიწყე, იმიტომ ვართ ერთად. Thank you. და ეს ეხლა არის ის, რაც შენ ქვია ზედმეტსახელად. ბაზარი. არა, ზედმეტსახელად. Sigma boy. არა? ერთი ცდა გაქვს კიდე, მე გეძახი. აა, გოჭი? დათვი? ხო, მე რა გვარს გეძახი? დანკუ. ჩემი დათვი. მაგრამ მე ვიდეოში გადავიღე და ვამბობ, ეხლა დაცხვ არ ვიყიდი ყველა ეს მეც ნახე და მეც თქვი. ანუ მინდა რომ ცოტა რთული იყო ჩემთვის. ხო, მეც მსგავს რამეს ვამბობდი, მაგრამ მაინც იყიდე საყვარელოა. ხო. ეხლა კიდე ერთი დარჩა და ეს არის ისეთი რამე, ნუ ამასაც ყოველ დღე იყენებ, მინდოდა ისეთი რაღაცები, რაც იყენებ და გამოიყენებ. ხო, ვიდეოში შენც. ხო და მომეხმარე რა არის? მარტივია. არ ვაჩვენო რა, უნდა ჩასაცმელია ისეთი სტილი, რაც მოგწონს. ტრუსიკი ხო ვთქვი პირველ რიგ არ არის ნასკები? არა, ნასკებს გაჩუქებ რა. მაიკა, იმიტომ რომ სულ მე ვიცმევ შენებს და ერთი წელი კომპენსაცია. აუ, იმენა დავარ, კი. კომპენსაციის სახით მოგეცი. აუ, ჩემი სტილია. ვიცი. ჩემი სტილია. მომივართ, ვიცი რომ მომივარ. ახლა ეს რო არ მომივიდეს. არა, მაინც XL-ებს დავატოლე და ეს რახან ის არის, რა ქვია? ო, ძალიან კაი სულ. კი. ნახე. თან რაღაცნაირად კარდამონის ისავს, რაც მომწონს. ძალიან მომეწონა, მადლობა. რადგან ოვერსაიზია, ცოტა დიდი ემია. მაგრამ მაინც რო რამე ზომა ვერ მოგერგოს, ყველასთან დავაზუსტე. ემია? ხო. თუ არ იქნება ელც ვიყიდით. ხო და ეგ დავაზუსტეთ, ხო და ჩავიცმე მერე. ოკეი. მადლობა, ბეიბ. არაფერს. საყვარელი ხარ ძალიან. ო, რა საყვარელობა. ძალიან მიყვარხარ მე. მეც. კარგად თან გავერთე. ხო, მე სხვათა შორის, ანუ ყველაზე სასიამოვნო გრძნობა ის იყო, რომ ბოლოს შენ სახეს დავინახავდი რა, ბედნიერ რაღაცა ყველაზე მეტად ეგ მინდოდა და მერე კიდე ის რომ ფიქრობ, აი შენ გვარს ამ ერთი წლის განმავლობაში რა ცოდნა დაგიგროვა და რა უყვარს. დავიწყე? კი, აბა. სათამაშოებიც ხო გიყვარს? ნახე, ჭამა მიყვარს. სუნავაზე ვგიჟდები. მაისური ლუს ფიტი, როგორც ეს მას თქვი, ეგეთი იყიდე. რა თქმა უნდა, ეს მე ვარ და გამოვიდა ყველაფერი. ისე მეგონა რომ ძალიან ბევრი რამე ავიღე მე ეს თურმე ის ანუ არ ჩანს ესე ბევრი. აი საჭიროების არა, კარგი რაღაცები ვიყიდეთ. ძალიან მიხარია. აუ, ეს ძალიან განვითარდა მე. ესეც და ეხლა დავაგვირგვინოთ, წყანდარია და დავაგვირგვინოთ ლამაზად ზღაპრული. ჩვენი ზღაპრული ვალენტინობა, ესე გამოვიდა ბაჰრეინში. იდეაში გვინდოდა დუბაიში ჩვენ სახლში, მაგრამ რახან არ ვიყავით, ესე სპონტანურად უცებ დავგეგმეთ ესეთი რაღაცა და თან ვიხალისეთ. გამოვიდა ესე და მოდი ახლა ზღაპრულად დავასრულოთ ესე. რომ ხელებია ჩემი კაი. აი შენ უფრო კარგად აკეთებ. ძალიან საყვარელობა. შენ და მე. აა ხო, კაი, არ გავაფრენ. მე წავედი. მე ო, ძალიან ლამაზია, თან ფერები როგორ კარგად გამოდის.